როდესაც საუბრობთ იმაზე, თუ რას ნიშნავს ლეგიტიმაცია, ალბათ ყველაზე მარტივი და ადვილად გასაგები განსაზღვრება ლეგიტიმაციის პრინციპის მდგომარეობს შემდეგში. Legitimația აძლევს უფლებას, ხელისუფლებას, რომ მართოს სახელმწიფო. Ან შეიძლება ითქვას სხვანაირადაც. Ხელისუფლება, რომელიც ლეგიტიმურია, მხოლოდ მას აქვს უფლება, რომ მართოს. Აქვე მაინც დავაკონკრეტებ. Საუბარია პოლიტიკურ ლეგიტიმაციაზე. Sanam ușorul de saurebdet, politicul de zalaoplebis, da legitimație, istoriul, da tanamedroe, gagibaze, germodi, meti vimigelot, ușorul de legitimație, rogurți principis raobaze. Sogadat, unda it cu asom, legitimație, zidia, eteti, centraul i sagit, chiar rogurți clasicul, ia seve, tanamedroe, politicul teoriași, da politicul medicinerebași. Tumca, legitimație, sagit, scoleuam, holot politicul medicinerebis, charcioș, iardarcea, da am probleme, șestablit, da interesebulia, rogurți tanamedroe, sociologia, a seve istoria, da filosofia. Politicul teoria și rodesat, legitimație, principiul se saubroben, cam o hoper or nișnelovan detars. Legitimația cavșeșia politicul zalauplebasa da politicul valdebulebastan. Politicul zalauplebis cuiești igulis hoeba isrom, zalaupleba izleba martuis uplebas, da șesa zleblobas. Holo politicul valdebuleba genișna usimas, rom politicul martuis upleba, campirobebulia im specificul valdebulebebis agebit, rad șesa ba misiți esebit martuasa da mokmedebas nișna us. Ასევე შეიძლება ითქვას, რომ ლეგიტიმაცია ეს არის ერთგვარი პოლიტიკური პირობა, პოლიტიკური მდგომარეობა, გარკვეული სოციოპოლიტიკური პროცესიც კი, რა დროსაც ადამიანები აღიარებენ კონკრეტულ პოლიტიკურ სისტემას, პოლიტიკურ ინსტიტუციებსა თუ წესებს და აქვთ მაღალი ნდობა და ერთგულება მათ მიმართ. Am კონტექსტიდან თუ იმსჯელებთ, ლეგიტიმაციის საჭიროება თითქმის ყველა ისტორიულ ეპოქაში და ნებისმიერი პოლიტიკური წესრიგის პირობებში იდგა. Anu, რაც გაჩნდა სახელმწიფო და რაც შეიქმნა პოლიტიკა, მას შემდეგ ლეგიტიმაციის საკითხი სახელმწიფოსა და პოლიტიკის განუყოფელი ნაწილი გახდა. Გერმანელი სოციოლოგის მაქს ვებერისთვის ლეგიტიმაცია ეს არის მდგომარეობა, რა დროსაც პიროვნებას წამს, სჯერა, რომ ის ცხოვრობს ლეგიტიმური წესრიგის პირობებში. ვებერისთვის ლეგიტიმაცია ეს არის პოლიტიკური სტრუქტურის სოციალური ფაქტი. Anu, ეს არის სოციალურად ვალიდური, anu ვარგისი, საზოგადოებას ჭირდება, რომ ცხოვრობდეს ლეგიტიმური წესრიგის პირობებში. Ხოლო მეორე მხრივ კი, რადგანაც ის რწმენას და ნდობას უკავშირდება, ლეგიტიმაცია არის სუბიექტურად ვალიდური. Კრიტიკული თეორია ლეგიტიმაციის საკითხს უშუალოდ უკავშირებს კაპიტალიზმის და კაპიტალისტური წესრიგის ვარგისიანობას. Anu, რამდენად შეიძლება იყოს პოლიტიკური წესრიგი ლეგიტიმური კაპიტალიზმის პირობებში. Magalitat, marxistul socialului azronebis tradițiași, nișnelovania clasobdui brzoli sagitri. Capitalismis gardauali marxistken strafua. Ramac, unda da apudznos samartlieni sa zogadoeba. Marxistul hedoaki kitruiskoșa enepsi imas tu ramdena ce izleba sahinci poigoz legitimuri tu kiz burjuazeului clasis intereseps epudzneba. Amitomaci oro marxist shehedulevši sahinci po capitalismis pirobevši, холот чагурис инструментия да შეიძლება რაიმე ტიპის ლეგიტიმაციაზე ვისაუბროთ. Პოლიტიკურ თეორიაში ჩვენ ასევე არაერთგან წავაწყდებით მსჯელობაში იმის ერთახებ, რომ ლეგიტიმაცია ასევე არის მორალური პრინციპის, მორალურობის სფეროს ერთგვარი ელემენტი. Ამგვარი მსჯელობის მიხედვით ის ხელისუფლებაა ლეგიტიმური, რომელიც აღქმულია როგორც მორალურად სწორი საზოგადოებისთვის. Istoriul țarțului, politicul martulobis legitimația, nișnelul nu epuzneboda religiul principis. Magalitat, în epoca și romelit, hasiateboda absolutismitada, monarchistul dominațiit, mepis legitimația, culturul religiul argumentațias, dar tradițiul țarmudgeneu se epuzneboda. Holoșemdeki, drodadro, istoriul sociopoliticului transformației biședegat, rodesas democratia gahta, universalul martuis modeli, legitimaciei principii ușoalo daepudzna mokhalaketa politikur damokidebulebas da ganzqobas da gampirobebulia imit tu ramdenat samartlianat an usamartlo dafaseben adamianebi politikuri zalaupleblis satavoshi mqopi jgupebsa tu pirebs da matmier miigebul gadazqotilebs ese igi sheitsvala legitimaciis forma da principii. Tunse ეს იმას არ ნიშნავს, რომ ლეგიტიმაციის ხარისხი დღეს უფრო მაღალია, რადგან დღეს სახელზე გვაქვს ლეგიტიმაციის კრიზისი დემოკრატიულ სისტემებში. Ამერიკელი პოლიტოლოგი და სოციოლოგი სეიმურ მარტინ ლიფსეტი წერდა, რომ ნებისმიერი დემოკრატიული ქვეყნის სტაბილურობა დამოკიდებულია არამხოლოდ ამა თუ იმ ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაზე, არამედ მისი პოლიტიკური სისტემის ეფექტურობასა და ლეგიტიმაციაზე. Ლიფსეტისთვის ლეგიტიმაცია განისაზღვრება როგორც ერთგვარი პროცესი თუ ფენომენი,
რომელიც წარმოშობს და უზრუნველყოს ნდობას იმ პოლიტიკურ ინსტიტუტების მიმართ, რომლებიც მორგებულია კონკრეტული საზოგადოებების საჭიროებებზე. Თუ კი ლიფსეტის ამ მეცნიერული მიდგომიდან გამოვალთ, მაშინ შეგვიძლია ვთქვათ, რომ თანამედროვე გლობალური დემოკრატიული წესრიგის პირობებში სახეზე გვაქვს ლეგიტიმაციის კრიზისი. Ჩვენი რუბრიკის წინა ეპიზოდში ჩვენ ვისაუბრეთ პოლიტიკური კულტურის შესახებ, სადაც აღვნიშნე ის, რომ პოლიტიკური კულტურის კრიზისი, რომელიც გადაბმულია ნდობის კრიზისთან, ედგვარი აღმნიშვნელია დემოკრატიის კრიზისის. Თავის მხრივ კი დემოკრატიის კრიზისი უკავშირდება ნეოლიბერალური იდეოლოგიის აღზევებას, რამაც საფრთხის ქვეშ დააყენა დემოკრატიის მომავალი ცივი ომის დასრულების შემდეგ. Რადგან თანამედროვე კაპიტალისტური წესრიგი და ლიბერალ-დემოკრატიული სახელმწიფოები, რომლებიც უკვე სხვა ტიპის ნეოლიბერალურ სახელმწიფოებად ჩამოყალიბდნენ, ვერ უზრუნველყოფენ პოლიტიკურ ინსტიტუტებისა და წესების იმგვარ ფუნქციონირებას, რომელიც მორგებული იქნებოდა საზოგადოების საჭიროებებზე, სახეზე გვაქვს ლეგიტიმაციის კრიზისი დემოკრატიულ სისტემებში. ნეოლიბერალური წესრიგის პირობებში, რა დროსაც ხალხი ემსახურება ბაზარს და მცირე ჯგუფის ინტერესებს, და რა დროსაც ფულის ტირანია განსაზღვრავს როგორც პოლიტიკურ, ასევე სოციალური, ეკონომიკური და კულტურული ცხოვრების დღის წესრიგს, პოლიტიკური ინსტიტუტების მუშაობა, მათი მორალური და სოციალური ვარგისიანობა სულ უფრო და უფრო კითხვის ქვეშ დგება და სულ უფრო და უფრო კარგავს პოლიტიკური სისტემა ლეგიტიმაციის ხარისხს. Am კონტექსტში ჩვენ ხედავთ პოლიტიკური ინსტიტუტებისა და პოლიტიკური აქტერების იდეოლოგიურ და მორალურ გადაგვარებას. Რა დროსაც ის, ვინც მართავს არა საზოგადოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე, არამედ სხვათა გაბატონებული კლასის ინტერესებიდან გამომდინარე, რაც ქმნის უსამართლობას. Ხოლო უსამართლობის განცდა კი ადამიანს თავის მხრივ უკარგავს რწმენას იმის თაობაზე, რომ ის ლეგიტიმური წესრიგის პირობებში ცხოვრობს. Თავის მხრივ ასეთი რწმენის დაკარგვა იწვევს იმედგაცრუებას არა მხოლოდ პოლიტიკური ინსტიტუტებისა თუ პოლიტიკური სისტემის მიმართ, არამედ დემოკრატიისა და მისი იდეალების მიმართ. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ ლეგიტიმაცია მნიშვნელოვნად განსაზღვრავს პოლიტიკური ძალაუფლების ხარისხს, მორალსა და მომავალსაც კი. ისტორიული და თანამედროვე გამოცდილება გვიჩვენებს, რომ ლეგიტიმაციის ხარისხი განსაკუთრებით მაღალია მაშინ, როდესაც პოლიტიკური ძალაუფლება ქმნის ისეთ წესებს, ინსტიტუციებსა და პროცესებს, რომელიც აყალიბებს სამართლიანობის განცდას სახელმწიფოსა და საზოგადოებაში.